საქართველოში ოჯახები ინგრევა სამწუხაროდ, ბევრი ოჯახი ინგრევა, თითქმის ნახევარი. რამდენიც ქორწინება, იმის ნახევარი იშლება. არ გაწუხებთ თქვენ ესა? იქნებ აქაც ბრძანდება ვინმე ქალბატონი. ქმარი გაექცა. მარტოა, ორი შვილით, სამ შვილით. ხო? რა ქნას? და რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ სიყვარულს ვერ მოუარეს. სიყვარულს მოვლა უნდა. უნდა მოუაროთ სიყვარულს. სიყვარულის ამოზრდა შეიძლება. აი რატომ? ჩემი გამოცდილებაც გეუბნებით, 50 წელიწადი ვიცხოვრეთ ერთად. არა ეს პატარა დრო. დედამისისთვის ხო, 50 წელი მეუღლესთან ერთად იცხოვრო და თავი ბედნიერად მიგაჩნდეს სულ. რას ვაკეთებდით? სიყვარულს ვზრდიდით. ვზრდიდით, ხელოვნურად ვზრდიდით. კონფლიქტებისგან გავკარბოდით, არ ვაზვიადებდით ჩვენს კონფლიქტებს, ერთმანეთს ვუთმობდით, კაი შეიჭრე მეტყოდი ხანდახან და ან ის იყოს როგორც ჩვენ გინდა, რა განსხვავებაა? იყოს ზესტაფონში წავალთ თუ ბუშეტში წავალთ, ზესტაფონი იმის სამშობლო იყო, იქაც მიხარია და იქაც. ხომ იყოს როგორც ჩვენ გინდა. მერე იმანაც დამიწყო, როგორც ჩვენ გინდა ის იყოს და ასე გამოვიდა სიამტკბილობა.